ტარდება როგორც საქართველოში თვის არობის დადგენას ეხება. რომ გვითხრათ, როგორ შეიძლება რომ მოქალაქეები ჩაერთონ ამ კრებაში, როგორ მიიღებენ ოჯახებო მონაწილეობას და როგორ მოხდება წარმოების დადგენა, რას ისახავს მისლად ეს კრება. ეს კვლევა ტარდება საინიციატივო ჯგუფის მიერ ორბელიანის ფონდის დაფინანსებით. ამ კვლევაში ნებაყოფლობით მონაწილეობის სურვილი გამოთქვა ხარისხის ლაბორატორიამ, რომელიც ახლა აკეთებს აკრედიტაციას სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთებში ტყვის გაზომასთან დაკავშირებით. როგორც კი ეს აკრედიტაცია იქნება მზად, ჩვენ ვაპირებთ, რომ დავიწყოთ კვლევა. კერძოდ, ესეთი მიდგომა ავირჩიეთ, რომ ვინაიდან რთულია მიკვლევა ამ ტყვის დაბინძურების წყაროების, ჩვენ მივალთ იმ ოჯახებში, სადაც რომელიმე წევს მაინც გამოუვლინდა ტყვის გადამეტებული შემცველობა სისხლში. თუ საკმაოდ ბევრი ოჯახი აღმოჩნდა თბილისში ისეთი, რომელსაც აქვს ეს გამოუვლინდა ტყვის გადამეტებული ოდენობა, და ძალიან ხა შემდეგი ნაბიჯი მათთვისაც მნიშვნელოვანია, რომ გაარკვიონ, საიდან მოხდა მათ სისხლში ეს ტყვია. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ნებაყოფლობით თავაზობთ ნებისმიერ ოჯახს, ვის წევრსაც თუნდაც ერთ წევრს ლაბორატორულად დაუდასტურდა სისხლში ტყვის გადამეტებული ოდენობა, იმისათვის რომ ჩაერთოს კვლევაში. ხა რა იქნება ეს კვლევა კონკრეტულად? სპეციალურად, ასე ვთქვათ, მომზადებული ინტერვიუერები, სპეციალისტები მივლენ ოჯახებში, მოახდენენ ოჯახის წევრთა გამოკითხვას ტყვის პოტენციური წყაროების გამოსავლენად, ზემოქმედების პოტენციური წყაროების გამოსავლენად, და სპეციალური სწრაფი ტესტერების მეშვეობით მოახდენენ საყოფაცხოვრებო ნივთების შემოწმებას ტყვის შემცველობაზე. ანუ არის ესეთი სპეციალური ძალიან მარტივი ტესტერები, რომლითაც დგინდება ზოგადად არის თუ არა ამა თუ იმ ნივთში ტყვია. ამ წყაროების გამოვლენის შემდეგ უკვე მოხდება უფრო მცირე რაოდენობის ნიმუშების აღება და ლაბორატორიული შემოწმება, უკვე იმისათვის, რომ დადასტურებულად დავწმუნდეთ, რომ არის მართლაც ტყვია და რაოდენობით არის ტყვია ამ თუ იმ ნივთში. სულ 100 ნიმუშის, აი ლაბორატორიულ 100 ლაბორატორიული შემოწმების ჩატარება არის გათვალისწინებული ამ კვლევით. ანუ 100 ოჯახს შეიძლება მიიღოს? იცით რა არის, შეიძლება პრინციპში 100-ზე მეტსაც შეიძლება, ჯერჯერობით ჩვენ გვყავს 20 ოჯახი, 20-მდე ოჯახი, რომელმაც გამოთქვა სურვილი მიიღოს კვლევაში მონაწილეობა. ჩვენ ახლა მთელ საქართველოში სამწუხაროდ ამის რესურსი არ აქვს, რომ ჩავატაროთ, მხოლოდ თბილისზე ვართ ორიენტირებული. კი ბატონო, ძალიან ძირითადად ის მიზეზი, რის გამოც მოსახლეობა უარს ამბობს ამ კვლევაში მონაწილეობა. არ ვერ გეტყვით, რომ უარს ამბობს, უბრალოდ ჩვენ ვავრცელებთ შეძლებისდაგვარად ინფორმაციას და ჯერჯერობით გამოგვეხმაურა 20 ოჯახი, რომელიც ზად არის, რომ ჩაერთოს. ის კიდევ სხვა კვლევა არის, სადაც უარს ამბობს. ხო, ეგ სხვა რაღაცა. არა, წინააღმდეგობა როგორც ასეთი არ ქონია. ჩვენ ვავრცელებთ ინფორმაციას ჯერჯერობით ვართ მომზადების ეტაპზე, როგორც გითხარით, ველოდებით იმას, რომ ლაბორატორია გააკეთებს აკრედიტაციას, იმიტომ რომ არ გვინდა აკრედიტაციის გარეშე ეს ამ კვლევების ჩატარება. ხა აკრედიტაცია პანაცეა არ არის, მაგრამ უფრო დიდი სანდოობა აქვს ლაბორატორიას, როდესაც ამ გარკვეულ კვლევებზე აქვს აკრედიტაცია და როდესაც აკრედიტაციას მიიღებს, უკვე შეუდგებით უშუალოდ კვლევის განხორციელებას და რაც მოგახსენეთ, აი მის ჩატარებას. ასევე იგეგმება ჰაერში ტყვის გასწორება, ხო? ნუ გარდა იმისა, რაც გითხარით, შემდეგი ეტაპი უნდა იყოს სხვა პოტენციური წყაროების დადგენა. ესე იგი, შესაძლოა მოხდეს ისე, რომ ოჯახში წყაროები არ გამოვლინდეს. გამოკითხვა ზუსტად მაგიტომ ვაწარმოებთ, რომ გამოკითხვის შედეგად გაირკვევა, თქვათ, სად მუშაობს ადამიანი, სად, თქვათ, რა გარემოში, იმ სახლში, სადაც ოჯახის წევრს გამოვლინდა ტყვია და უშუალოდ
ახლოს რა ნაგებობებია, ვთქვათ, გზა არის, ვთქვათ, რაღაცა მეორადი გადამუშავების რაღაცა ობიექტებია. იგი პასუხობთ ამ კითხვას, უბრალოდ ეს პირველ კითხვაზე რომ დავამთავრო პასუხისგაცემა და შემდეგი ეტაპი იქნება, ვარაუდობთ ჩვენ ჯერ ახლა ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ზოგადად ლაბორატორიისგან გვაქვს მზაობა, მაგრამ ნუ აი რა გააჩნია, რამდენი მუშის აღება მოხდება ოჯახებში და ასე შემდეგ, რა გამოვლინდება, ამის შემდეგი ეტაპი გვინდა რომ იყოს მოკლედ გარეთ გასვლა ოჯახში მითითებულ გამოკითხვისას მითითებულ პოტენციურ წყაროებზე დაბინძურების და იქ უკვე ნიმუშების აღება. ხა ეს როგორ მოხერხდება პრაქტიკულად, არ ვიცი ჯერ კიდევ, ანუ ეს ვთქვათ, თუ არის რაღაც საწარმო, იქ საწარმოს ხელმძღვანელის ნებართვა იქნება საჭირო, რომ ნიმუში აიღო, ხო? და მათ შორის ჰაერის ნიმუშების აღებაც არის გათვალისწინებული, ნუ რამდენიმე ადგილას თბილისში. Потому что ну висмотрол განცხადებებს გეოგრაფიის ეროვნის აგენტთან რომ არ არის ჰაერში თქვია მათ ინფორმაციის და ანუ ერთგვარად გადამოიცნება. კი, იცით რა არის, მე ხა ჰაერის საკითხებში იმდენად ჩახედული არა ვარ, ეს უფრო გარემოს დაცვის სფეროა და ამ საკითხებზე აჯობებს რომ გარემოს დამცველებმა ისაუბრონ, მაგრამ ნუ ზოგადად მე რაც ვიცი გარემოს დამცველებისგან ის არის რომ ისინი ეჭქვეშ აყენებენ იმ მეთოდებს, როგორც ხდება ნიმუშების, ჰაერის ნიმუშების აღება. და ცოტა განსხვავებული მეთოდოლოგიით მოხდება ანკლევის ფარგლებში ჰაერის ნიმუშების აღება. როგორც ვიცი, ხო, ეხლა უპასუხო იმ კითხვას, ხო? ხო. როგორც ვიცი, ისინი ზომავენ ჰაერში დაჭერილი მტვრით. მტვრის თქვა შემთხვევაში როგორი აი როგორც გითხარით, ანჯობებს ამაზე გარემოს დამცველებს. მე ისაუბრონ და უშუალოდ ლაბორატორიამ, რომელიც მოახდენს ნიმუშების აღებას, იმიტომ რომ ხმე არა ვარ ამის სპეციალისტი და ჩახედული არა ვარ. ხო, რაც შეეხება იმას, რა სიმპტომები აქვს ტყუილს. ხო, სიმპტომები განსხვავებული შეიძლება იყოს და სწორედ ეგ არის საქმე, რომ ძალიან საქართველოში დღემდე რთული იყო ვთქვათ იმის დადგენა. ზოგადად არ წკეცდებოდა ანალიზები. ყოიაზე მხოლოდ ბოლო პერიოდში გახდა აქტუალური და ამის ვთქვათ გადამეტებული ოდენობა მოქმედებს წნევაზეც, ნერვულ სისტემაზე ზოგადად. ბავშვების შემთხვევაში ძალიან უარყოფითად მოქმედებს მათ ინტელექტუალურ განვითარებაზე, ქცევაზე. და აქედან გამომდინარე, ნუ ადამიანი შეიძლება ვერც მიხვდეს, რატომ ვთქვათ არის ცუდად, ან ვთქვათ მისი ბავშვი რატო იქცევა და უშოთ რაღაცნაირად უცნაურად და უჭირს და უშოთ სწავლა და ასე შემდეგ. და შეიძლება ეს იყოს ტყუილის მიზეზი. ანუ ზოგადად საიდან გავცელდა ჩვენთან ეს ინფორმაცია საფრთხის შესახებ, სპეციალისტებმა კი იცოდნენ ამის შესახებ, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენთან ხო არ ხდება ზოგადად, ტყუილზე კი არა და ბევრ რაღაცაზე ზოგადად არაფრის შემოწმება არ ხდება. მოიშალა მთელი ეს სისტემა და ნუ არც რაღაცნაირად ესე გაუკოლონ მდგომარეობაში. 2015 წელს გაგონილი გექნებათ ალბათ, რომ ამერიკის ნიუ-იორკის ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტმა დაიწყო გავრცელება შეაფრთხილებების თავის მოქალაქეების მიმართ, რომ არ მიირთვან ქართული სუნელები. და ნუ აი აქედან წამოვიდა მე ეს მთელი აგორდა. არ ვიცი, შეიძლება ვიღაცა სადღაც რაღაცას გეგმავდა ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არ იყო ცნობილი. ხოლოდ ამის შემდეგ დაიწყეს სისხლში ტყუილის გაზომვაც და ასე შემდეგ. თუმცა ერთი კითხვა მაგალითად ოჯახის წევრს, მაგალითად ამ ჯერ როგორ შეიძლება დაიქაშვიდეს წვრილი უცეცავს ამ პროექტში წვრილში მოხმარებელი ჯიზე შეგიძლიათ მოგწეროთ საიტი და Facebook-ის გვერდია და შეგიძლიათ დაგუკავშიროთ ამს. ჩემი სავიზიტოც მაქვს ათ და შეგიძლიათ გამო. აბა, დაგემო, მე როგორც ვიცი, თქვენმა ორგანიზაციამ ჩაატარა სურსათში ტყუილის შემცველობაზე კვლევა, რომელიც რა შედეგი მიიღეს. რომელი პროდუქტები აქვს ჩვენ ამ ინსტიტუტში? და ასე რომ იმით
ვიცი რომ იყოს საუბარი იმაზე, რომ აი პრესტიჟულ მაღაზიებშიც კი იქაც კი აღმოჩნდა დაბინძურებული პროდუქტები და აი ესეც რომ გითხრათ, სად იყო, რომელ მაღაზიებში იყო კონკრეტულად ამ პროდუქტი იყო და აღწერაზე. ეს რა არის ჩვენ ახლა ბევრი კლევები არ აქვს ჩვენ რესურსები შეზღუდულია. მე უფრო მინდოდა მესაუბრა მთლიანად სახელმწიფო რას აკეთებს ამ კუთხით. კი ბატონო, შემიძლია გაგცეთ ამ კითხვაზე პასუხი? ესე იგი, ჩვენ 2011 წლიდან მოყოლებული ჩვენი ორგანიზაცია სტრატეგიული პროექტებისა და განვითარების ცენტრი ახდენს სხვადასხვა ძირითადად სურსათის ნიმუშების აგებას და ლაბორატორიულ კვლევას სხვადასხვა პარამეტრებზე, მათ შორის ტყუიაზეც. 2017 წლამდე სანამ ჩვენთან გახმაურდებოდა ეს პრობლემა ტყუილების დაბინძურების, დიდად ჩვენ თქვა არაფერი არ გამოგვივლენია მაინცდამაინც საგანგაშო მდგომარეობა ამ კუთხით. როდესაც ეს გავრცელდა ეს ჩვენთან ეს ინფორმაცია სუნელებთან დაკავშირებით, უფრო ფოკუსირებულად დავიწყეთ ნიმუშების აღება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ სულ ხომ რა 2017 წელს მე რაც მახსენდება, ახლა რომ შემეშალოს, ხო, სულ რაღაცა 3 ნიმუში აღმოაჩინეთ, თქვია. ეს იყო, ესე იგი, ერთი დასახელების სუნელი მხოლოდ. ну амазе არის ჩვენ საიტზე ინფორმაცია გავრცელებული და თან ეს არის 2017 წლის ინფორმაცია და ნუ არ ვიცი ხა რამდენად საინტერესოა უკვე. ეს იყო ესე იგი სუნელი, ერთი დასახელების სუნელი და ნამცხრები, ორი დასახელების ნამცხრები. ხო და უფრო საყურადღებოა ის, რაც აღმოაჩინა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ. ამიტომ რომ სააგენტო ნუს გაცილებთ მეტი რესურსი აქვს და მე პასუხისგებლობა აქვს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ განახორციელოს სურსათის უნაგლობის კონტროლი და როდესაც გახმაურდა ეს ამბავი ჩვენ სააგენტოსგან გამოვითხოვეთ კიდევაც მონაცემები, აღმოჩნდა რომ 2012 წლიდან 17 წლის ჩათვლით სააგენტოს ჰქონდა ტყუიაზე შემოწმებული 2600-ზე მეტი პროდუქტი და აქედან 64-ში აღმოჩნდა ტყუის გადამეტებული ოდენობა. და ეს იყო ძირითადად საქონლის ხორცი. ადგილობრივი წარმოშობის. ნუ სუნელები კიდე ცალკე შემოწმეს და აღმოჩნდა რომ სუნელებიდან დაახლოებით შემოწმებული სუნელებიდან 20%-ში აღმოჩნდა ტყუის გადამეტებული ოდენობა. ანუ ეს ჯერჯერობით, რაც სააგენტოს შემოწმებით იყო იდენტიფიცირებული, როგორც ვთქვათ, ესეთი საფრთხის შემცველი პროდუქტ სურსათი, ეს იყო სუნელები და ხორცი. თუმცა ყველაზე ცუდი ის არის, რომ დაბინძურების წყაროები უმეტეს შემთხვევაში ვერ იქნა გამოვლენილი სააგენტოს მიერ. ანუ თუ არ მივაკვლიეთ ჩვენ კონკრეტულად საიდან მოხდა ამ თუ იმ პროდუქტის დაბინძურება, ცხადია, რომ ძალიან რთული არის შედეგებთან ბრძოლა მერე უკვე ბაზარზე ამ უამრავ პროდუქტში აღმოჩენა თქვა დაბინძურებული პროდუქტის. ეს სისტემა გამართულად სამწუხაროდ არ მუშაობს ჩვენთან. მიკვლევადობის სისტემა. და ნუ რა ვიცი, სააგენტომ რაც გააკეთა, ის იყო, რომ სუნელებთან დაკავშირებით შემზღუდველი ზომები გაატარა, ანუ აკრძალა დაუფასებელი სუნელების გაყიდვა. მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება დაუფასებელი სუნელების გაყიდვა, თუ კი მოხდება მომხმარებლის თვალწინ დაფქვა. იმისაც რომ არ მოხდეს თქვა სხვა რაღაცა ნივთიერებების გარევა. და ნუ ეს არის და ეს, თუმცა ახლა ბაზრებში რომ გაიაროთ, ბევრგან ნახავთ, მაინც იყიდება ეს დაუფასებელი სუნელები რეალურად. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რა საკეთებს ამის პროვინციისთვის სახელმწიფო, რა ნიჭები იქნება და რა უნდა გავაკეთოთ აი ბერზონის პოლიტიკაში. სამწუხაროდ ბევრი არაფერი გააკეთა სახელმწიფომ 2017 წლიდან მოყოლებული დღემდე. ახლა შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურებიდან საპირისპირო პასუხი მოისმინოთ, მაგრამ თუ კი საფრთხეს შევაფასებთ, როგორც ასეც, ბევრი ვერაფერი გააკეთა სამწუხაროდ. ჯერერთი ჩვენ რატომღაც მხოლოდ 2017 წელს გავიგეთ, რომ ნიუ-იორკის ჯანმრთელობის დეპარტამენტი ესეთ გაფრთხილებებს ავრცელებდა. ეს არ უნდა მომხდარიყო ასე გვიან, 2015 წლიდან 2017 წლამდე ორი წელია და ჩვენ არ უნდა გაგვეკო 2017 წელს ამის შესახებ. ისიც სახელმწიფოსგან არ გავიგია ეს.
ხო, ისის მედიის გავრცელდა ეს ინფორმაცია და ნუ ხა ისინი ამბობენ რომ ჩვენ ვიცოდით და ჩვენ ვამოწმებდით ისედაც სურსაც და რაღაც საგანგაშო არაფერი გამოგვივლენია, მაგრამ ფაქტია, როდესაც ეს გახმაურდა, მათ უფრო მეტი პროდუქტის შემოწმება დაიწყეს სურსაცზე და დადასტურდა მართლაც, რომ სუნელები არის ერთ-ერთი წყარო დაბინძურების, ხო? მოდა, ვთქვათ, 20%-ში შემოწმებული სუნელის რო აღმოაჩენ ტყვის გადამეტებულებას, ეს უკვე მნიშვნელოვანია. აქამდე ეს არ იყო. Да, რა უნდა გავაკეთოთ ახლა ჩვენ? ხო, და რა ასაკეთებს სახელმწიფო? ის კვლევა, აი რომელიც წეგანო ახსენეთ, რომელსაც აწარმოებს გაეროს ბავშვთა ფონდი, ატარებს გაეროს ბავშვთა ფონდი და რომელიც ითვალისწინებს სისხლში ბავშვების სისხლში ტყვიის ოდენობის გაზომას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რასაც ატარებს, ну, სახელმწიფოსთან თანამშრომლობით და სახელმწიფოს თხოვნით, მთავრობის თხოვნით მოხდა ამ კვლევის ჩატარება. და შემდეგ რა თქმა უნდა ამას უნდა მოყვეს კვლევები უკვე წყაროების გამოსავლენად, მაგრამ ტემპები არის ნელი. გაცილებით უფრო მეტის გაკეთება იქნება, მეგონი იყო საჭირო ამ პრობლემის სიმწოვიდან გამომდინარე, მაგრამ ჯერჯერობით სახელმწიფო მას არ გააკეთა. რაც შეეხება სურსაც, ну აი იმ რაღაც შემზღუდავი ზომის გარდა სუნელებთან დაკავშირებით, რომელიც რამდენად მუშაობს კიდე ძალკე თემაა. ეჭვის ქვეშ არის რამდენად მუშაობს, ბევრი არაფერი გაუკეთებია სახელმწიფოს. ანუ ერთი რისკის შეფასება ჩაატარეს, რისკის სამეცნიერო კვლევითმაც ცენტრმა ჩაატარა რისკის შეფასება სურსათში ყოის საფრთხეებთან დაკავშირებით და ნუ რისკის შეფასების შედეგად დასკვნები არის ის, რომ ინფორმაცია არ არის საკმარისი და მეტი კვლევებია საჭირო. და რეკომენდაციების უმეტესი ნაწილის შესრულებას სახელმწიფო სტრუქტურები არ წაპირებენ, ამბობენ, რომ არარელევანტურია. ანუ სურსათის კუთხით ფაქტიურად ბევრი არაფერი გაკეთებულა. და რაც შეეხება სხვა ტიპის პროდუქციას და საფრთხეებს, ну აი ეს სისხლში კვლევა ხდება ეხლა რა, რაც შეგვიძლია ვთქვა, რომ აი კონკრეტულად ეს კეთდება. აი პრობლემის წინაშე ხოლო ძირითადად დედაქალაქის მოსახლეობა დაასწრეს ქვეყნის მასშტაბით არის პრობლემური საკითხი. რეგიონებში რა ვითარებობა? იცით რა არის ზუსტი მონაცემები? არ არსებობს სამწუხაროდ. მაგრამ როგორც დედაქალაქის მოსახლეობა იქნება საფრთხის ქვეშ, ისე რეგიონის მოსახლეობა. ეხა მე რომ ვახსენე ხორც საქონლის ხორცში, ის საქონლის ხორცი რეგიონებიდან იყო ძირითადად. ხო თბილისში ხძროხები ვისხავს, ხო? ხო და საიდან თუ ძროხის ორგანიზმში თუ აღმოჩნდა ტყვია, ადამიანის ორგანიზმშიც იქნება. იცით რა არის სამწუხარო და არა, ნიადაგი არის ერთ-ერთი წყარო, რა თქმა უნდა. აი ბოლნისის რაიონში მაგალითად ის ცნობილი საბადო, რომელიც ოქროს მოიპოვებს და იქ გარშემო კიდე თუ ხართ ნამყოფი საშინელება ხდება. გარშემო ხდება ღია გაფართოება ამ საბადოების და ღია წესით მოპოვება წიაღისეულის. ოფიციალური მონაცემები გარემოს ესე იგი გარემოს ზედამხედველობის სააგენტოს ოფიციალური მონაცემებით ბოლნისის რაიონის ბევრ სოფელში არის მომატებული ნიადაგში ტყვიის ოდენობა. რა თქმა უნდა, ეხა იქ მოყვანილი პროდუქტი სავარაუდოდ ასევე შეიცავს ტყვიას. მაგრამ ეხა ეს ერთი რაიონი ხო არ არის? Ну, რა თქმა უნდა, ამ მდინარე ჩაივლის მთელ ქვემო ქართლში გადის მერე ეს მდინარე იწყება მერე მინდვრები სასოფლო სამეურნეო დანიშნულების არა მარტო ერთ რაიონში, არამედ სხვა რაიონებშიც და ეს რა თქმა უნდა არის პოტენციური სავარაუდო წყარო დაბინძურების, მაგრამ მთელი საქართველოს მასშტაბით სხვა რაიონებშიც იყო არაერთი შემთხვევა აღმოჩენილი აი საქონლის ხორცში და იქ საიდან გახდება, ხო? ანუ გამოსაკვლევია ყველაფერი და ეს სისტემა საერთოდ არ მუშაობს სახელმწიფოში. აი რაღაცა პრევენციის სისტემა, რომ ტყვიასთან თუ სხვა საფრთხეებთან დაკავშირებით ადამიანები ვიყოთ დაცული. სოფლიო სტატისტიკით ახლა მე ციფრებს ვერ მოგატყუებთ, ვერ გეტყვით, მაგრამ ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი საფრთხე არის სოფლიო დონეზე აღიარებული ტყვიით ტყვიის ზემოქმედება ადამიანის ჯანმრთელობას. მაგრამ უბრალოდ იქ ევროპაშიც და ამერიკაშიც განვითარებულ ქვეყნებში უკვე დიდი ხანია დაიწყეს იგივე თქვა სისხლში ტყვიის შემოწმება, აი საიდან გამოულინდათ? საიდან მივიდნენ ამერიკაში სუნელი, ჩვენ სუნელებამდე, ქართულ სუნელებამდე, აღმოაჩნდათ ქართველ იქ საქართველოს მოქალაქეებს ან საქართველოსთან ჩასულ იქ მცხოვრებ ადამიანებს
სისხლში ტყვის გადამეტებული ოდენობა და ნუ მერე რო დაიწყეს მოკლევა, რო დაიწყეს მოკლევა, საიდან შეიძლებოდა ეს აღმოჩენილიყო, ნუ რაში წარმოაჩინეს იქ ადგილზე, ეს იყო ქართული სუნები. Сул ехла რამდენიმე თვის წინ დაინერგა რამდენიმე ლაბორატორიაში, ერთ-ერთ ლაბორატორიაში ბოლო ინფორმაციით მე რაც მაქვს არის 87 ლარი. Უფრო ძვირი იყო, ახლა შედარებით გაიაბდა. Ანუ ამაზეს ანალიზის გაკეთებით 87 ლარი. Да. ცალკე უნდა გააკეთოთ ამაზე. Ანუ შეულებრივად, როდესაც ხდება სისხლის საერთო ანალიზი, იქ ტყვია არიზონება ჩვენთან. აქ იცით ორგანიზაციები იმდენად ეს არის პირთა ჯგუფი რომელიც ესე თავის თავზე აიღო ამის გაკეთება. Ну ჩვენი ორგანიზაცია მე პირადად მონაწილეობდა, ჩვენი ორგანიზაცია მონაწილეობს. კი. ცენტრის ორგანიზებით დადება ეს ხო? არა, ჩვენ მონაწილეობთ მხოლოდ ამ კვლევაში, ამ ორგანიზატორი არის ნოდარ ტანგიაშვილი, ანუ როგორც ფიზიკური პირი მოქალაქე მონაწილეობს ამ კვლევაში, ინიციატორი ის იყო ამ ყველაფრის და ნუ შემდეგ სხვადასხვა პირები ჩავარდნენ. ეს ლაბორატორია ახსენეთ? ხარისხის ლაბორატორია. როგორც ვთქვი, არიანს უსაფრთხოებისთვის შეიძლება შედის ხო? დიახ, დიახ, ისინიც მონაწილეობენ. კიდე სხვა ну ай ეხა ნიათ სახელით გამიჭirdება თქმა უფრო პირები მონაწილეობენ ხო ორგანიზაციები რამდენად მონაწილეობენ ცოტა მიჭirdება ნოდარს რო დაამსაკუთრებს ნოდარს რომ დაუკავშირდეთ აჯობებს დიდი მადლობა